Israeli, საქართველოს მნიშვნელოვანი პარტნიორია, როგორც ვაჭრობასა და ინვესტიციების, ასევე ტურიზმის კუთხით. ექვს თვეში საქართველოს 106.000-ზე მეტი ვიზიტორი სტუმრობდა და ამ სტატისტიკით ის მეოთხე ადგილზეა. აღსანიშნავია, რომ გასული წლის ექვს თვეში ისრაელიდან საქართველოში 84.577 ვიზიტორი შემოვიდა საერთო ჯამში. 2022 წელს ისრაელიდან ჩვენს ქვეყანაში 210.178 ვიზიტორი გვესტუმრა. 2021-ში 10.686. რაც შეეხება მაგალითად 2019 წელს, სულ შემოვიდა 205.011 ვიზიტორი, ხოლო 2019 წლის ექვს თვეში, და ეს არის პანდემიამდელი არსებული სტატისტიკა, 77.125 ვიზიტორი შემოვიდა საქართველოში. როგორც უკვე გითხარით, 2022 წლის, ანუ გასულ წელს, 84.577 ვიზიტორი შემოვიდა საქართველოში. მას შემდეგ, რაც შევახსენებ მაყურებელს, რომ მას შემდეგ, რაც ქვეყანაში COVID პანდემია დაიწყო, ისევე როგორც მსოფლიოში, მაშინ ვიზიტორების რაოდენობა წესით უნდა შემცირდა უფრო სწორად, თუმცა უკვე 2022 წლისკენ მათი რაოდენობა გაიზარდა და ჩვენ გვაქვს ბოლო წლების განმავლობაში ისრაელიდან ტურისტების რაოდენობის ზრდის ნაკადი. გარდა ამისა, აღსანიშნავია, რომ ზრდა შეინიშნება ვაჭრობის მიმართულებითაც. ისრაელი არის საქართველოს სავაჭრო პარტნიორი და საკმაოდ მნიშვნელოვანი პარტნიორი. ასევე ჩვენ გვაქვს ისრაელიდან გვაქვს ასევე ფულადი გზავნილებიც. BMG-ს ვებ გვერდზე შესვლისას თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ მაგალითად შალვა ალავერდაშვილის კომენტარი, რომელიც ამბობს, რომ ისრაელიდან ჯავშნები უკვე უქმდება და მისი თქმით ომი თუ დაიწყო ისრაელიდან საქართველოში ხალხი ტურისტებად არ ჩამოვა და მისი თქმით მიმდინარე წელს საქართველოს ისრაელიდან ბევრი ტურისტი ეწვია, თუმცა ბოლო სამი დღის ვითარებით სასტუმროებში ისრაელიდან შემოსული ჯავშნები, როგორც უკვე გითხარით, უქმდება. ის ამბობს, რომ მინდა რომ კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ ისრაელიდან შემოსული ტურისტების რიცხვი ყოველწლიურად იზრდება. მიმდინარე წელსაც ისრაელი ტურისტების დიდი რაოდენობით ყავდა, თუმცა ომის გავლენა გვექნება და ამ შემთხვევაში სავარაუდო ტურისტები შემცირდებაო, ამბობს შალვა ალავერდაშვილი. როგორ აისახება ისრაელში მიმდინარე ომი საქართველოს ტურიზმზე, ტურისტების რაოდენობაზე? სტუმართან ერთად გავაგზელებთ თემაზე საუბარ საქართველოს შემომყვან ტუროპერატორთა ასოციაციის თავმჯდომარე ია თაბაგარი გვერდდება საქმის კურსის ეთერში. მოგესალმებით, ქალბატონო ია. ნამდვილად რთულია, როდესაც მეგობარ სახელმწიფოში ომი მიმდინარეობს და ჩვენ უნდა ვისაუბროთ ამ თემაზე, თუმცა მაინც საინტერესოა და უნდა დავსვათ კითხვა: უქმდება თუ არა უკვე ჯავშნები, თქვენთან რა ვითარება და როგორ აისახება ზოგადად ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე პროცესები ქართულ ტურიზმზე? Პირველ რიგში ყველას მინდა მიუსამძიმრო, იმიტომ რომ ომი და ტერორიზმის საშინელება, რაც შეეხება ასახვას ესე მოკლე დროში, მით უმეტეს სეზონის უკვე ბოლოსკენ მივდივართ, ცოტა ძნელი სათქმელია, თუმცა ფრენები, შეზღუდვა ზოგი სხვა ქვეყნიდან რასაკვირველია უკვე შეეტყო ეს ზოგადად ბაზარს. უკვე უქმდება, ანუ ჯავშნები შეგვიძლია ესე ვთქვათ? იცით რა, ის ათეულობით ჯავშანი, რომელიც შემორჩენილი იყო, როგორც მოგეხსენებათ, სექტემბრის ბოლო იყო პიკი ისრაელისთვის, იმიტომ რომ მათი ახალი წელია და არ დადეგები აქვთ, ეს გადავლილია უკვე. Და ეხლა ისედაც ცოტა იმდენი ისეთი რაოდენობით არ იყო მოლოდინი, თუმცა ისიც რასაკვირველია უქმდება, იმიტომ რომ ელემენტარულად მათ ზოგი ოჯახს ვერ ტოვებს, ზოგს უბრალოდ არ ეხალისება, რანაირად უნდა ეხალისებოდეთ და ბუნებრივია უქმდება, დიახ. Მოლოდინი რატომ არ გქონდათ, რომ იმ რაოდენობის ტურისტი შემოვიდოდა, რაც მაგალითად მანამდე შემოდიოდა? რატომ იყო ეს? იმიტომ რომ უკვე სეზონის ბოლოა უკვე ჩვენთან და ოქტომბერში ძალიან უყვარდათ ისრაელის ტურისტებს ჩამოსვლა, მაგრამ როგორც წესი, ოქტომბრის ბოლომდე იყო ეს ნაკადები და შემდეგ უკვე ცირდებოდა. და ამიტომ ვამბობ, რომ ეს არის უკვე ტურისტული სეზონის ბოლო. Და უკვე შემდეგ თვეებში რას ელოდებით? ხო, ანუ ჩვენ ერთი მხრივ მაგალითად არ ვიცით, როდემდე გაგრძელდება პალესტინასა და ისრაელს შორის არსებული ვითარება. ექსპერტების მოსაზრებით შეიძლება გაგრძელდეს კიდევ
ისე რომ ამის თარიღზე საუბარი ჯერჯერობით ადრეა, როგორც მათი ნაწილი ამბობს, თუ გაგრძელდება, მაშინ რას ელით თქვენ, რა მოლოდინები გაქვთ და რამდენი შეიძლება იზარალოს ტურიზმის სექტორმა, ან საერთოდ შეიძლება თუ არა გავლენა ქონდეს ამას? Iți trebuie ყოველთვის ვამბობდით, რომ ტურიზმი უნდა იყოს მრავალფეროვანი, სხვადასხვა ქვეყნებიდან მოგეხსენებათ, როგორ რეალობაში ცხოვრობთ თავ მსოფლიოში. Ამიტომ ის კომპანიები, რომლებიც მთლიანად მიმართული იყვნენ ისრაელის ბაზარზე, გუნებრივია დაკარგავენ შემოსავალსაც და ტურისტებსაც, მაგრამ ის კომპანიები, რომლებიც ევროპასთან არიან მიბმულები ან სხვა ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებთან, ბუნებრივია ისევ გააგრძელებენ მუშაობას. მაგრამ ყველანაირი პროგნოზის გაკეთება ეხა ძალიან რთულია, თუმცა რამდენიმე წლის წინაც იყო ასეთივე შემთხვევა და გააჩნია, როგორც კი ცეცხლის შეწყდება, ძალიან სწრაფად ხდება ხოლმე აღდგენა. Ამიტომ ეხა ძალიან რთულია ისეთი პროგნოზის გაკეთება, რომ ზუსტად რაღაცა ციფრები დავასახელოთ. Შეიძლება ზოგიერთი ტურისტისთვის საქართველო ეხა თავშესაფარიც კი გახდეს. Ამიტომ ჩვენ ჯერ არ ვიცით და უახლოეს რამდენიმე კვირაში გამოჩნდება. Აი, რა თქვენ აღნიშნათ, რომ არიან კომპანიები, რომლებიც მარტო ისრაელზე არიან დამოკიდებულები. თქვენი ინფორმაციით ასეთი ბევრია თუ არა? Და კიდევ ერთხელ რომ აღნიშნოთ, რატომ ვერ ხერხდება ზოგადად ამ სექტორში ბაზრების დივერსიფიკაცია? რატომ გვიყვარს ჩამოკიდება ერთ ბაზარზე? Ესეთი კომპანიები რეალურად ბევრი არ არის. Არის სულ რამდენიმე, მაგრამ დანარჩენი არის გადანაწილებული სხვადასხვა კომპანიებზე. Ამ სხვადასხვა კომპანიებსაც გააჩნიათ თავიანთი პროფილი. მოგეხსენებათ, ისრაელიდან ჩამოსულ ტურისტებს უყვართ ჯიპტურები, ფეხით სასიარულო მარშრუტები, ასაკიანებს უფრო კულტურული ტურიზმი და გასტრონომიული ტურიზმი. Ამიტომ კომპანიების პროფილის მიხედვით არის ეს გადანაწილებული. თუმცა ეს კომპანიები, რომლებიც დიდი ხანია ბაზარზე არსებობენ, ძალიან გამოცდილები არიან, მათი ტურისტული პროდუქტიც არის ძალიან მრავალფეროვანი. Და მათი სხვადასხვა ბაზრები, ვისთანაც ისინი მუშაობენ, ის ქვეყნებიც მრავალფეროვანია. ჩამოკიდებულობა, რაც თქვენ იგულისხმეთ, ეს დამოკიდებულია ძალიან ხშირად პირდაპირ ფრენებზე. ჩვენ რომ გქონდეს პირდაპირი ფრენები ევროპის დიდი ქალაქებიდან, თუნდაც ლონდონიდან, ჩამოვეკიდებოდით ალბათ დიდ ბრიტანეთსაც, მაგრამ ჯერჯერობით ეს არ ხერხდება. Კი ბატონო. საინტერესო ხომ აი ვახსენე რომ თუ მაგალითად 2019 წელს 205.051 ვიზიტორი შემოვიდა, 2022 წელს ეს 210.168-ამდე იყო. აი რა იწევს იმ მიზიდულობას ისრაელი ტურისტების მხრიდან, ანუ რატომ მოსწონთ მათ საქართველო, რატომ იზრდება ინტერესი და რაც თავაზობთ მათ? Პირველ რიგში მათთვის საქართველო არის უსაფრთხო ქვეყანა, ისინი მიღებულები არიან საქართველოში, არის პირდაპირი ფრენები, არ ჭირდებათ ვიზები. საქართველო არის მათთვის მრავალფეროვანი, ძალიან ხშირად ისრაელი ტურისტები ჩამოდიან ზოგჯერ 3-ჯერ, 4-ჯერ და ზოგი ცხოვრებაში 10-ჯერ არის ნამყოფი, ან ყოველ წელსაც კი ჩამოდიან, მე ვიცნობ ასეთ ხალხს. ტურლიდერები, რომლებიც აქ უკვე 20 წელია საქართველოში დადიან, ისინი ძალიან ხელს უწყობენ, ისე როგორც ის კომპანიები. ასევე საქართველოს პოზიციონირება ისრაელის ტურისტულ ბაზრობებზე, ჟურნალისტები, პრესტურები. ამიტომ ძალიან ადვილი იყო ისრაელის ბაზარზე გასვლა და იქიდან მოზიდვა ტურისტების, ვიდრე დაუშვათ სხვა ქვეყნებში. ძირითადად რა აინტერესებთ მას და რა კატეგორიის ტურისტები შემოდის ქვეყანაში? ასევე საინტერესოა, როგორ ხარჯავენ ისინი თანხებს? პირველ რიგში ვიტყოდი, რომ ისინი ეძახიან გეოტურიზმს და ამაში იგულისხმება უყვართ ბუნება, დაცული ტერიტორიები, კარგი საჭმელი, რაღაც ნაკლებად შეიძლება რელიგიური ძეგლები, არქეოლოგიაც უყვართ, ადამიანებთან ურთიერთობა, აგროტურიზმი, გასტრონომიული ტურიზმის სოფლად, ველოტურიც კი. მოკლედ ძალიან მრავალფეროვანია და ძალიან გაბედული ხალხია საერთოდ. და ზუსტად ამ მიზნით ისინი ჩამოდიან სეზონის სხვადასხვა დროს, რომ მაქსიმალურად დატკბნენ ყველა იმ შესაძლებლობებს, რომელიც საქართველოს გააჩნია.
Radgan turismul s-a obrăt zogadat bolosca, mi-a dat s-a obrăt, s-a vă kvekanaši arsebuls vitarebaze da molodinebze. Ucă zamtari ahlovdeba, zamtris turismul se unda gadavidet, ra molodinebi, ca kvenda rogor hteba, sa kartolo, zamtris turistul sezon. Is probleme bi romlebic arsebob, dați levis gan malubași, dar romlebzeț mudmivat s-a obrăt da kerzo sector, s-a obrăt dit kven aristuara mogoare bulițels. Marta Ligitrat, ეს პრობლემები იყო, როგორც წესი, ისევ სველ წერტილებით დაიწყო ქვეყანაში და რასაკურველია მოგვარებელია და ისე დარჩა. Მთის რეგიონებისთვის ტურიზმი იყო ისევ ძალიან მოკლე და ისევ უგზოობა ხევსურეთში, თუშეთში, ასევე დაცულ ტერიტორიებზე ცოტა ნაკლები ინფორმაცია ტურისტებისთვის, რომლებიც დამოუკიდებლად მოგზაურობენ და ზამთრის ტურიზმი რაც შეეხება, რასაკურველია ეს არის ზამთრის კურორტები. Zamtris kurortebi, ჯერჯერობით ცნობილი არ არის, თუმცა ჯავშნები უკვე აქვთ სასტუმროებს, მაგრამ მოგეხსენებათ, კლიმატი შეიცვალა, მსოფლიო შეიცვალა და არ არის გამორცხული საქართველო ისევ აღმოჩნდეს უთოვლობის პრობლემის წინაშე, ან შემდეგ ხელოვნური გათოვლიანების და სანამ არ მოვა სეზონი, ძალიან ძნელი ამის თქმა, ალბათ საქართველოს ზამთრის ტურისტსაც მოუწევს ისე გადაწყობა, როგორც ევროპის ტურიზმი გადაეწყო უთოვლობის ზამთრებსაც. Თუმცა წელს არსებობს გარკვეული პროგნოზები საერთაშორისო პროგნოზების კომპანიიდან, რომ თოვლიანი ზამთარი იქნება კავკასიაში. კი ბატონო, მადლობა. ელოდება ტურიზმი ახალ საბაგიროებს, რაღაც ახალ პატარ-პატარა ინფრასტრუქტურებსაც, თუმცა როგორ გითხრათ, აი არ არის ეს არც სიცოცხლის უნარიანი და არც მდგრადი, რაც მხოლოდ საქართველოს რეალობით არ აიხსნება. Ეს არის ბევრი გლობალური პრობლემაც. Გასაგებია. Მადლობა, დაგემშვიდობებით. Საქართველოს შემომყვან ტუროპერატორთა ასოციაციის თავმჯდომარე ია თაბაგარი იყო საქმის კურსის სტუმარი.